იმდროინდელი ირანის პოლიტიკურ ვახანალიაზე ამბებს ძირითადად ვაჭრები აავრცელებდნენ და ყურიდან ყურზე გადაცემული ინფორმაცია ევროპამდეც აღწევდა. კონსტანტინოპოლიდან, ალეპოდან თუ ვენეციიდან, სმირნიდან თუ ვენიდან მიღებული გადაუმოწმებელი ცნობების საფუძველზე 1752-53 წლებში რუსეთში გაზეთი პეტერბურგსკი ევედემოსი აქვეყნებდა სტატიებს ირანის არეულობაზე და ასევე პრინც ერეკლეზე. Ara da რას აღარ წერდნენ. ერეკლე ისპაჰანისკენ დაიძრაო, ქართულმა პრინცმა ირანის დედაქალაქს ალყა შემოარტა და საცაა სპარსეთის ტახტს დაეუფლებაო. ბეჭდავდნენ ოსმალეთის სულთნის თანდასწრებით შეკრებილ დივანზე ბჭობის მასალებს, სადაც განიხილავდნენ ერეკლეს წარმატებულ ბრძოლებს. იმ დროის გერმანელი კლასიკოსის ლესინგისეულ პიესაში, რომელიც ოდნავ მოგვიანებით Hamburg'is tiyatro sahnesinde daidga erti personajı meores ase mimartavda. Saidumlo duna gagando yust rom Sparsetchi miudivara ta misi umaglesobis prins Erekles tavarsadglobis kvesh vilashkro. Erti sitqit legenda romelis mashin sakristianos tsinakhazusani kveqnis mepeze idgamda pegs sapuzvels moklebuli ariqo magram historiografias mains sizuste uqvars da misi meshveobit უკეთ გავიგებთ, რატომ იყო შორეულ ქვეყნებში ასეთი პოპულარული პატარა კახი. ერეკლეს სახელის ლეგენდარულობა უმთავრესად იქედან მოდიოდა, რომ 1750-იან წლებში ირანის შაჰობის სამი უძლიერესი პრეტენდენტიდან ორი, მოჰამედ ჰასან ხან ყაჯარი და აზად ხან ავღანი, ქართველ მეფეს დამარცხებული ყავდა გენერალურ ბრძოლებში ერევანში. 1753 წელს სპარსეთიდან კონსტანტინოპოლში დაბრუნებული შვედი ოფიცერი გუსტავ ფერდინანდ გილერნამი თავის რელაციაში წერდა, რომ ნადირ შაჰის მუხანათური მკვლელობის მოთავე სწორედ მოჰამედ ჰასან ხან ყაჯარი იყო. მანვე მიიტაცა სამეფო სიმდიდრე, გვირგვინი, სკიპტრა, ხმალი და ერევნის მახლობლად გადამალა. გილერნამისვე ცნობით, ერეკლეს დაუმარცხებია მოჰამედ ხანი, შაჰის რეგალიები წაურთმევია და ახლა ისინი თბილისში ინახება. ირანული შიდა არეულობის თვითმხილველი, შვედი ოფიცერი თავის რელაციაში სრულად აბათილებდა ევროპაში გავრცელებულ ჭორს, თითქოს ერეკლე შაჰის გვირგვინისთვის იხწვოდა. და აღნიშნავდა, ერეკლე იბრძვის არა უცხო მიწების დასაპყრობად, არამედ საკუთარი ქვეყნის დაცვა გაძლიერებისთვისო. 1759 წლის შემოდგომა იდგა და თბილისში თეიმურაზი და ერეკლე ერევნის ხანის თხოვნას განიხილავდნენ. ერევნის მმართველი მოჰამედ ჰასან ხან ყაჯარის წინააღმდეგ ბრძოლაში დახმარებას ითხოვდა, სანაცვლოდ ქართული ჯარის ლაშქრობის ხარჯის ანაზღაურებას და ყოველწლიური ხარკის გადახდას კისრულობდა. მეფებმა ლაშქარი მოამზადეს და დაიძრნენ. ერევანთან დაწინაურებულ ერეკლეს მაჰმად ხან ყაჯარი გადაეღობა თავისი მხედრობით. გენერალურ ბრძოლაში ქართველებმა მოწინააღმდეგე დაამარცხეს და ფეხდაფეხ მიხვნენ. მაჰმად ჰასან ხანი არაქსის ხეობაში ხორვირაპის ციხეში ჩაიკეტა. ირაკლი მეფე გარს მოადგა, აღიღო ციხეცა და ცოლშვილიცა მაჰმად ხანისა გამოიყვანა და რაიცა აქ უნდა სიმდიდრე ხანსა, ყოველივე მეფემან ირაკლიმ წარმოიღო და მობრძანდა ერევანს, წერდა ომან ხერხეულიცა. სავარაუდოა, რომ ხორვირაპის ციხეში ერეკლეს მიერ მაჰმად ხანის დატყვევებულ ცოლშვილში ჯერ კიდევ პატარა აღა მაჰმად ხანი ერია და სწორედ გაუჩნდა პატარა კახის ბოღმა, რომელიც 45 წლის შემდეგ, როგორც ირანის შაჰმა, თბილისზე იყარა. სომხეთში ერეკლეს გამარჯვების შედეგებზე მათივე კათალიკოსი ლუკა წერდა: მეფემ დაიმორჩილა ყაზახის, ერევნის, განძაკის, არცახისა და სივნიეთის ფლობელნი. გვირგვინი დაიდგა და გამეფთა საქართველოსა და სომხეთში მდინარე აჰურიანამდე.
დღევანდელი აზერბაიჯანის და სომხეთის მიწები მაშინ ერევნის, ნახჭევანის, ყარაბაღის, განჯის, შამახის, ბაქოს, ყუბის და ნუხის სახანოებად იყო დაყოფილი. ჭარბელაქანი კი ისევ რჩებოდა მოთარეშე ლეკების პლაცდარმად. თეიმურაზ და ერეკლეს ჯერ კიდევ სომხეთში ლაშქრობამდე მიმართა განჯის ხანმა დახმარებისთვის და სალაშქრო ხარჯების გაღება მანაც იკისრა. საქმე ის გახლდათ, რომ ქალაქ განჯაზე ალყა ყარაბაღელ ფანახანს ჰქონდა შემორტყმული და მის გაძლიერებას მეფეები არ დაუშვებდნენ. ყარაბაღელი ფანახანის დასამარცხებლად მანამდე ბაქოს და შირვანის სახანოები ამხედრდნენ ნუხის ხან აჯიჩელების მეთაურობით, მაგრამ ვერაფერი დააკლეს. ათასშვიდასორმოცდაათი წლის თებერვალში განჯისკენ მიმავალ ქართულ მხედრობას თავისი ჯარებით შეუერთნენ განჯის ხანი, გულისთანის მელიქი თამაზი და ყარაბაღელ სომეხთა კათალიკოსი. ბრძოლა ფანახანთან ქალაქ განჯის ჩრდილო-აღმოსავლეთით მოხდა. დამარცხებული ყარაბაღელების დევნა შუაღამემდე გაგრძელებულა და უკვე მეორე დღეს გამარჯვებული მამაშვილი მათგან დატოვებულ ნადავლს ითვლიდა. თავდაცვით ომ შეჩოულიერი რომ შეტევაზე გადაიყვანო პირადი მაგალითია საჭირო. იმბრძოლის თვითმხილველის პაპუნა ორბელიანის მოგონებაში კარგად ჩანს როგორ ახერხებდა ამას ერეკლე. ორბელიანი წერდა: ისე დავახლოვდით რომ ჩვენი და იმათი კაცნი ერთმანეთს ეცნენ. ბრძანა მეფე ერეკლემ, ვინ არის ერთგული და აქვს გული მამაცობისა, ჟამიც ეს არისო. თვითონაც ვითა ლომი ეგრე მიესივა და ვიღა დადგებოდა მეფე ერეკლესთან თავს ვიღა დაზოგავდაო. ასე გამოაკლდა აღმოსავლეთ ამიერკავკასიაში პირველობისთვის ბრძოლის ასპარეს ძლიერი ფანახანი. განჯიდან ქართველების რჩეულმა მხედრობამ მდინარე არაქსამდე ილაშქრა. მისი ორივე სანაპირო მოარბია და დიდი ნადავლით დაბრუნდა. ბრძოლები ჯერ კიდევ არ იყო დამთავრებული, როდესაც ნახჭევანის ხანმა, რომელიც წარმოშობით ქართველი იყო და დიდად წყალობდა სომხებს, თბილისის უზენაესობა აღიარა და მფარველობა ითხოვა. ქართლკახეთის გავლენამ მდინარე არაქსამდე გადაიწია. ამით ის პირდაპირ გაუმეზობლდა ქალაქ თავრიში გაბატონებულ ირანის ტახტისთვის მებრძოლ აზად ხან ავღანს. ავითარებაში რა გასაკვირია, რომ შეუდარებელი ენერგიის მქონე 30 წლის ერეკლეში მომწიფებულიყო ქართლ-კახეთისა და მეზობელი სახანოების ძალებით ირანში შეჭრის გეგმა, რასაც ხანებმა ეჭვით შეხედეს. ჩვენზე დაყრდნობით ირანის ტახტზე ასულა უნდაო. არადა თეიმურაზისა და ერეკლეს მიზანი აწეწილ იმპერიაში წესრიგის აღდგენა და ისპაჰანის ტახტზე მათთვის სასურველი კანდიდატის აყვანა უნდა ყოფილიყო.